თავდაცვის სტრატეგიული კომუნიკაციები და თავდაცვის სტრატკომი ეს არის სახელმწიფოს ეროვნული უსაფრთხოების მიზნების მისაღწევად საჭირო საკომუნიკაციო ღონისძიებების, ქმედებების და პოლიტიკის სინქრონიზაცია და ორგანიზება. რა ინსტრუმენტები აქვს ეხლა თავდაცვის სტრატეგიულ კომუნიკაციებს და სახელმწიფოს იმისთვის, რომ თავისი ეროვნული უსაფრთხოების მიზნების ორგანიზება და მიღწევა მოახერხოს? ეს ინსტრუმენტი, ანუ რომ წარმოიდგინოთ დირიჟორი, რომელიც მუსიკალურ ინსტრუმენტებს კი არ ხელმძღვანელობს, აი ეროვნული უსაფრთხოების მიზნების მისაღწევად სახელმწიფოს ხელთ არსებულ ყველა ინსტრუმენტით. რა არის ეს, რა ინსტრუმენტებია? ეს არის public affairs, ანუ საზოგადოებრივი ურთიერთობები, საჯარო დიპლომატია, საინფორმაციო ოპერაციები, ფსიქოლოგიური ოპერაციები, კიბერუსაფრთხოება და კიბეროპერაციები. ეს არის ის ეროვნული ინსტრუმენტები, რომელითაც სტრატკომი, ასე ვთქვათ, ხელმძღვანელობს, იყენებს ამ ყველა ინსტრუმენტს იმისთვის, რომ სახელმწიფოს ეროვნული უსაფრთხოების მიზნების, ასე ვთქვათ, მიღწევა შეძლოს..